მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, აროს არქისტუმრებო, აროს მოყვარულებო. თქვენთვის გაიშლება ეს ოქროსფერი, ოქროს ეფექტით ტარო, ასე თემაზე. Რა ბრწყინვალება მოდის თქვენს ცხოვრებაში, როგორც აი ახლა ეს ტარო ბრწყინავს, ხო? Შეიძლება ასეთი ბედნიერება მოვიდეს თქვენთან, რომ ბრწყინავდეთ სიხარულით, ხო? თქვენი ცხოვრება, თქვენი სურვილების ასრულება, თქვენი მიზნების ასრულება. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში რა ბრწყინვალება მოდის თქვენთვის. Არავინ არ თქვათ, რომ ოი რაღაც დროს ჩემი ბრწყინვალება, უკვე 50-ს გადავწდი, 40-ს გადავწდი, 60-ს გადავწდი და ასე შემდეგ. Ადამიანმა შეიძლება იბრწყინოს ყველა ასაკში, ყველა ასაკში ეს დაიმახსოვრეთ შემოკარგებო. იმიტომ რომ ჩვენი ბრწყინვალება და ჩვენი ბედნიერება ისევ ჩვენი გონებიდან იმართება. ჩვენს გონებაში იბადება ჩვენი ბრწყინვალებაც და ჩვენი ბედნიერებაც. ნახოთ აბა. ჩვენი აზრები ვაკონტროლოთ, შემოკარგებო. Როგორ ხედავთ თქვენ, ვინც მიყურებთ ახლა Wi-Fi-ის პრინციპით დაიჭერს ტარო თქვენს ფიქრებს, ვინც ახლა მიყურებთ. Ნახოთ აბა. ვისი ინფორმაცია მოვა, ვისი ინფორმაცია იქნება და ვის ინფორმაციას წამაკითხებს ტარო. Ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ. მისმინეთ ეს ინფორმაცია თქვენთვის იქნება. Ნახოთ, როგორი ბრწყინვალე მომავალი მოდის თქვენთვის. 1 2 3 1 2 3 აქ ჩანს, ნუ თქვენი მუშაობა, თქვენი რუტინული სამსახური, თქვენი რუტინული სამუშაო, მუშაობთ და გაქვთ კიდევაც. Და სხვათაშორის ძალიან მიზანდასახული ხართ, ძალიან იმედიანი ხართ, ეს უკვე ძალიან კარგია. Ფიქრობთ, რომ მე რო ვაკეთებ ამ საქმეს, აუცილებლად შედეგი უნდა მივიღო, აუცილებლად დადგება ეს შედეგი და ეს უკვე ძალიან კარგია. Როცა თქვენ ასე ხართ განწყობილი, სათუოზე კი არ ფიქრობთ, რომ მე ასე ვმუშაობ, მაგრამ მოხდება კი, მივიღებ კი ამას. Ai ეს უფრო 80% არ აგისრულდებათ. Ამიტომ უნდა იყოთ დარწმუნებული. Თქვენ რომ ამ საქმეს აკეთებთ, აუცილებლად უკვე განწყობა უნდა ქონდეთ შინაგანი, ვიზუალიზაცია, განწყობა, ინტუიცია, ყველაფერი ხედვა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Აი მხოლოდ მაგ შემთხვევაში იქნება კარგად ყველაფერი. Წყალქვეშა დინებები ჩანს. Akat ისევე როგორც წინა ვიდეოში გაფრთხილებთ რომ თქვენს წარმატებაზე, თქვენს საქმიანობაზე, თქვენს იდეებზე, თქვენს გეგმებზე არასოდეს სხვასთან არ ილაპარაკოთ. აგრეთვე შეიძლება ახლა ამას არ ეხება, მაგრამ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, როცა დაუშვათ მკურნალობთ, ხო, და გამოჯანმრთელდით. ესეც არავის არ გაუმხილოთ. Რატომ იცით? Იმიტომ რომ ეს გამოჯანმრთელება არის სამყაროდან დახმარება. Სამყაროდან დახმარება თქვენთვის და ეს ჩათვალეთ როგორც საიდუმლო თქვენსა და სამყაროს შორის. Არასოდეს არავის არ გაუმხილოთ, რატომ როგორ მოხდა თქვენი გამოჯანმრთელება, რა გააკეთეთ ამისთვის. Მხოლოდ უთხარით კი, ეხლა კარგად ვარ, ღვთის მადლით, აი ესე და დაუსვით წერტილი ამ საკითხს. Შემდეგ ნახეთ თქვენი ბედნიერება. Აი თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. Ვისაც დაოჯახება სურს, დაოჯახდება, ვისაც კარიერული წარმატება სურს და რაღაცა კრეატიული იდეები და დასახული აქვს მიზნად, რომ დაუშვათ საზღვარგარეთ წავიდეს, ან რაღაცა საქმე წამოიწყოს, ყველაფერში გექნებათ თქვენ წარმატება, იმხელა დიდი სიხარული ჩანს აქ. Მოდით ახლა ვნახოთ თქვენს გვერდით როგორი ადამიანები ტრიალებენ. Რამდენად ხელის შემშლელი თუ რამდენად ხელის შემწყობი ვნახოთ. Ვისთან უნდა იყოთ ფრთხილად? ნახოთ. თქვენს გვერდით როგორი ადამიანები დგანან? ჩანს მამაკაცი, რომელსაც დიდი ენერგია მიაქვს თქვენგან. განსაკუთრებით მამაკაცი მსმენელი, რომელიც შეიძლება ყოველდღე გირეკავთ, დღეში რამდენჯერმე და გეკითხებათ როგორ ხარ,
ai titcos ez ძალიან ხსიამოვნებთ მისგან მოკითხვა, მისგან თბილი დამოკიდებულება, თან გეკითხებათ როგორ ხარ, რას აკეთებ, აბა რას აკეთებ ახლა, აბა როგორ მიდის საქმე, ესმით და აი სულ რაღაცა უნდა რომ ჩაყოს ცხვირი რა, ცხვირის ჩაყოფა უყვარს თქვენს ყოველ ნაბიჯში, თითქოს ამას ხსნის იმითი რომ მას გრძნობა აქვს თქვენს მიმართ, მაგრამ თან ერთგვარი ენერგო ვამპირიც არის ეს ადამიანი, ისე რომ გაითვალისწინოთ თქვენ. Am ადამიანს თქვენგან მიაქვს ენერგია და ფინანსებიც რომ იცოდეთ. Ძალიან გულგახსნილი ნუ იქნებით ამ პიროვნებასთან და არა მარტო ამ პიროვნებასთან, საერთოდ რასაც იშოვით, დაუშვათ ის 5 ლარი იქნება, 5 ცენტი იქნება, 5 დოლარი თუ 5 ევრო, ხო? საიდან როგორ რანაირად ნუ ილაპარაკებთ, ეს არის ხვთვის მადლი, სამყაროს დახმარება. 10 თეთრიც რომ იპოვოთ ქუჩაში, ესეც სამყაროს დახმარებაა, იმიტომ რომ ყველა სხვა არ დახვდება ქუჩაში დაუშვა დაგდებული ფული, ხო? ეს თქვენ დაგხვდათ. აიღეთ, გაწმინდეთ და შეინახეთ. თქვენ არიცით, აი ეს რა, ასე ვთქვათ, რა ფინანსურ არხს გახსნის თქვენს ცხოვრებაში. Ამიტომ თითოეულ ცენტს გაუფრთხილდით. Თითოეულ ცენტს რამდენადაც ფული, ეს არის ენერგია. Ენერგია, რომელიც მოდის სამყაროდან ჩვენთვის, როგორც სასიცოცხლო. Მე ახლა თქვენ რომ გელაპარაკებით, ესეც არის ღვთის მადლი, რომელიც მაძლევს ენერგიას, რომ მე ვილაპარაკო. Თითოეული სიტყვა არის ენერგია. Თითოეული სიტყვა შეიცავს რაღაც გარკვეულ მუხტს, გარკვეულ ენერგიას. Მადლობთ ღმერთო ყველაფრისთვის, აი ამ ენერგიისთვის მადლობთ ღმერთო. Თქვენც ასევე მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს, თუ დაუშვათ ღმერთი, როგორც აი ასეთი არ გწამთ, მადლობა უთხარით სამყაროს, რამდენადაც მისი შეწევნის გარეშე ჩვენ ვერ შევძლებით ერთი ნაბიჯის გადადგმასაც კი, ერთი სიტყვის წარმოთქმასაც კი. Ასე რომ მადლობა სამყაროს ყველაფრისთვის, მადლობა სამყაროს ყველაფრისთვის. Მოკლედ აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Აქ ჩანს თქვენ ცხოვრებაში მამაკაცი, რომელიც ასე ვთქვათ, ძალიან, ნუ კი მოგწონთ რომ ვიღაცას ზრუნავს, ვიღაცას უყვარ ხართ, ასე ვთქვათ. ეს მამაკაცი არ არის პატარა ასაკის. ეს მამაკაცი არის შემდგარი პიროვნება ძალიან ისეთი მткиცე ხასიათების, მაგრამ როგორ არის, იცით, რომ დაგირეკავთ აი დღეში რამდენჯერმე და უშოთ აი უთქვენოდ არ შეუძლია ამ კაცს. Არ შეუძლია. Ეხლა ეს არის ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია. ყველაზე ეს არ ახდება, ვინც ახლა მისმენ. Შეიძლება ვიღაც ამბობდეს, რას ბოდავს ეს ქალი. Ხო, ვიღაცისთვის შეიძლება ეს იყოს ბოდვა და ზღაპარი, მაგრამ ვიღაცაზე შეიძლება ახდეს და ასრულდეს. ეს პიროვნება, რომელიც გირეკავთ დღეში რამდენჯერმე, უნდა თქვენი ხმის გაგონება და ფაქტიურად მოთვალთვალე ყავთ, ეს იცით, ცხოვრებაში, დღიურ საქმეებში თქვენ ყავთ ეს პიროვნება მოთვალთვალე. ამიტომ მიიღეთ ეს მოცემულობა, კი ბატონო, მისი მოკითხვა ყველაფერი, მაგრამ ნუ გაუმხელთ თქვენს დღის საქმიანობას, გესმით? Ნუ გაუმხელთ. Შეიძლება ჩაგეკითხოთ კიდევ, აბა რას აკეთებ, აბა დღეს რა გააკეთე, აბა ის, აბა რამდენი იშოვე დღეს. Არ უთხრათ არავის, განსაკუთრებით ფულის შოვნაზე. Არავის არ გაუმხილოთ თქვენ რას შოულობთ, გესმით? Იმიტომ რომ ფულის შოვნა, ეს არის ენერგია, ენერგიის გამომუშავება და ეს ენერგიები ყველაფერი არის ზევიდან და აი ამაზე არ უნდა ილაპარაკოთ ხმამაღლა და არავის არ უნდა გაუზიაროთ. Თუ არ გინდათ რომ ეს განიავდეს, ეს თქვენი, გესმით? შეინარჩუნეთ რაც მოდის სამყაროდან. შეინარჩუნეთ. Ბევრი ლაპარაკი ანიავებს აი ამ ენერგეტიკას, ანიავებს და ქარს ატანს. Აქ ჩანხართ თქვენ ცხრიანის კვერთხებში. ცხრიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნებაზე, როგორ მოიქცეთ. Როგორ რაღაცომღაც თქვენ ფიქრობთ, რაღაცა ისეთი კითხვის ნიშნები გაქვთ საკუთარ თავთან და ამ პიროვნებასთან დაკავშირებითაც. Რომ რამდენად სერიოზულად არის თქვენს მიმართ, რა უნდა თქვენს მიმართ, თქვენთან უნდა ურთიერთობა, შეხვიდეთ თუ არა მასთან კონტაქტში, შეხვიდეთ თუ არა მასთან ურთიერთობაში. აი ამ ყველაფერზე ფიქრობთ თქვენ და გეფიქრებათ. Აბა ნახოთ ერთი, ესე იგი ამოვიდა აქ ესეთი სიტუაცია. Როცა ამოვიდა ესეთი სიტუაცია, როცა რაღაცას გთავაზობთ სამყარო, რაღაცა ურთიერთობას, ხო? ნახოთ. Ара
Arada ara. Arada ar shekhvidet am pironebas an urtiertobashi. Ai aseti pasokhia. Pironeba romelits shemusulia tkven tskhovrebashi, mas aks tkventan interesi. Sheleba is iqos finansuri interesi, sheleba is iqos svanaeri gamoqenebis interesi, magram qolo shemtkhovashi es ar ari ketilsindisieri ასე ვთქვათ, განზრახვა მისი და ჩანაფიქრები მისი. გესმით? Არ არის კეთილსინდისიერი. Ასე რომ აი ეს პიროვნება, რომელიც შემოპარული ვით ჩანს, გესმით? Რაღაც ძალიან ისეთ კეთილი სახით თითქოს გეუნებათ, მომყევი, მომყევი მე, მენდე, მე სანდო ვარ. Მე არა, მე არაფერს არ გავნებ შენ, არაფერს აბსოლუტურად. Მაგრამ თან ფიქრობს, ნახეთ როგორი განწყობა ჩანს ამ სურათიდან. Თითქოს მიიპარება ადამიანი. ხმლები ტაროში ეს არის ენერგია, სიტუაცია. Ადამიანი, რომელიც მოიპარება ან გაიპარება, ნუ რაღაცნაირად რო შემოვა თქვენ ცხოვრებაში და რო გაიპარება, რო წაიღებს რაღაცას, აი ესეთი სიტუაცია. Ასე რომ ფრთხილად იყავით თქვენ ამ პიროვნებასთან. Ხო, ბევრი ვილაპარაკი, მოკლედ მე მგონი გასაგებად აგიხსენეთ. Შემდეგ ვნახოთ მომავლიდან რა მოდის თქვენთვის, კარგი, ბრწყინვალე, ბედნიერი რა მოდის თქვენთვის. Და რა თქმა უნდა, გონივრულად უნდა იყოს ამოვარდა ეს არკანი. Ისევ და ისევ ამოვიდა ეს არკანი. Ცხრიანის კვერთხები, რომ ფიქრობთ რაღაცა სიტუაციაზე, შეხვიდეთ თუ არა. Აი დღესდღეობით აი ეს არის თქვენი უმთავრესი საფიქრალი. Ნახოთ მომავლიდან რა სიტუაცია გიახლოვდებათ. Ესე იგი, საუბრობ ტრანზე, რაზე ტარო იშლება, რაზე, აი ესე ბრწყინვალე ტარო რაზე იშლება. Რა ბრწყინვალე მომავალი მოდის თქვენთვის? Ვნახოთ. Როგორი ბრწყინვალე მომავალი? Რამდენად ბრწყინვალე, რამდენად ბედნიერი? Შეიძლება ძალიან ბედნიერი არა, შეიძლება ზომიერად ბედნიერი იყოს, მაგრამ რამდენად ბედნიერი ხო? Აი აქ ჩანს. Ეს უკვე ძალიან ისე საკმარისია, ძალიან ზუსტი პასუხი ამ შეკითხვაზე. Ნახეთ. Rebusivit unde ați avut hotecla. Tventan este atât. Tventan me. Rebusi. Irveli, carti, achedan, David Scott. Marschindan, marciuniv. Tventan e gamovali situație. Roța Adamiani Picrop, socor gamovide, ai am gamovali situație. Dan, it cu sinșnebia, dalian bevri. Sfata șorist adres nimart zurgit harcec ceulirat om. Esiți trasinșnaus, rom samcaro arga interesept tventan. Ყველა სიტუაციაში მარტო იმ დროს კი არ უნდა გაგახსენდეთ ღმერთის სამყაროს მადლი, როცა თქვენ გაგიჭირდებათ. Არამედ ყოველთვის უნდა გახსოვდეთ, ყოველი ნაბიჯის გადადგმის დროს უნდა გახსოვდეთ თქვენ, რომ სამყაროში ვართ და სამყაროა ჩვენში. Აი ეს უნდა გახსოვდეთ. ესაუბრეთ სამყაროს, ესაუბრეთ ღმერთს. Და გაიხსენეთ, რომ არსებობს ღვთის სახლი, ტაძრის სახელით წოდებული ეკლესია. Შედით სანთელი დაანთეთ და პირჯვარი გადაისახეთ. Აი ესე. Ნახეთ ჩანს ღვთის მადლი, აი ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა მომავლიდან, დახმარება, დახმარების სახით მოდის რაღაცა და აგრეთვე თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, ეს უფრო ქალბატონებისთვის არის, მაგრამ შეიძლება მამაკაცადაც რეზონირდეს. Კვერთხების დედოფალია, კვერთხების დედოფალი, რომელიც პედესტალზე დგას, რაღაცა თითქოს გამარჯვებული, რაღაც ინტუიციური, დაჭკვიანებული. Ადვილად ვეღარ მოტყუდება. ვეღარ მოტყუდება იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც რაღაცას პირდებიან, რაღაცას პირდებიან, რაღაცას ეუნებიან, რომ მე ამას გაგიკეთებ, მე ამას აგისრულებ, მე ამაში დაგეხმარები. ეს ადამიანი აღარ მოტყუდება ის, იმიტომ რომ რაღაცა სიბრძინე აქვს უკვე მიღებული, ცხოვრებისეული. აი ესე. Gazlierul, dar ați cuvertri ucirați helșii cuvertri, ეს არის უკვე ძალა, energie. Aia este ce mă cargebo. Da, este mtilianobași, ki, modis aseti, mama valit, kventuis. Aia este. Gamoval situațias, gamoval situațias, ftis madlit, ahtzevt tas, kitrulup, ftis madlit, ahtzevt tas, dat kveni gazlierul pe chans. Aia este. Ai ese. Gamoxvatet tkveni madlireba videos kvemot daatskapet moçonebaze. Aseti pasokhia tkventvis. Ase khedavs momavals tkventvis taro. Ratkomunda es iqo sajaro gashla, visats gnebavt individualurat taros gashla tkven tskhovrebaze, tkven sbedze, tkven sigbalze. Shegizlia damekontaktot 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Da, mire, că da, mi-e zice, da, cu 4 sati, da, cu entuziasm, șalot, taro.
თქვენსავე შეკითხებზე, აი ეს იქნება ზუსტად თქვენი ინფორმაცია. Თუმცა ბევრი მეუბნება რომ საჯარო გაშლებით რეზონირდება. Ხო, აი ასე ძალიან მიხარია. 599 577 343 ჩემო კარგებო, აი ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი, დამირეკეთ, დამემესიჯეთ. Da, gavșalot, kventvis taro, WhatsApp, Viber, Messenger, Skype, Telegram, sadats, gnebavt, gavșalot, da visaubrot. Minda gisurot, ce am ftelova, bedinireba, kargat, opna, da, ftișe, cevna, konodet, mama, vaš, hvetramte.